Germanella Magurebma, Nodardumbadzis mebebia Iliko da Ilarioni shesakheb sul 9 novela ert filmat sheikra germanul kartuli mkhatroli filmis avtori Georgi Abashishvilia. Suratis premiera Germaniashi uke shedga da aman sazogadoebis moetsonebas daimsakhura. Rogor gachda idea, vis ekutunis musika, amas Nanuka Kajaia mogvotrobt. Es ikneba albat filmi, romelits mogvitkhrobs qvelapers imaze, ris gamots adamianebis khovreba ghirs. ყველაფერი ადამიანებზე ასე ქვია ფილმს, რომელშიც ახალგაზრდა რეჟისორმა გიორგი აბაშიშვილმა ქართველი კლასიკოსის ნოდარ დუმბაძის 9 ნაწარმოები გააერთიანა. დუმბაძის პერსონაჟებს ქართულ მსახიობებთან ერთად გერმანელები ანსახიარებენ. ფილმში ზურიკელა, ილიკო, ილარიონი და სხვა ცნობილი გმირებიც გერმანულ ენაზე საუბრობენ. საუბრობ სხვადასხვა თემებზე. თითქოს არ უნდა ჩაჯდეს ერთმანეთში, ხო, ეს ყველაფერი, მაგრამ ჩემი იდეა იყო ის, რომ ნოდარ დუმბაძის შემოქმედებიდან ამეღო მისი მარგალიტები, რასაც მე აგვითქვავდი ფილმისთვის საჭიროდ, ეს იქნებოდა დიალოგები, ეს იქნებოდა მოქმედება და ამ 9 ეპიზოდში გადავანაწილე. ქართულმა რეჟისორმა ფილმზე გერმანელ სცენარისტთან მირიამ შტაინთან ერთად იმუშავა. ახლა ის თბილისშია და პრემიერისთვის ემზადება. დღეს კიდევ ერთხელ ათვალიერებს იმ ადგილებს, სადაც ფილმის მთავარი სცენები გადაიღეს. საქართველოსა და მითუმეტეს ნოდარ დუმბაძის შესახებ არაფერი ვიცოდი. ახლა ძალიან მინდა მის შემოქმედებას კარგად გავეცნო. მინდა ქართველებთან ერთად სხვა ფილმებზეც ვიმუშაო. თქვენ კარგი იუმორი გაქვთ, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ძალიან მოეწონათ. ამ ფილმმა გერმანელებზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. Die Nacht. Ein voller Mond. Regen, Schnee und Wind. ფილმში ყველაფერი ადამიანებზე ერთ-ერთ მთავარ როლს გერმანელ მსახიობებთან ერთად ცნობილი ქართველი მსახიობი კახი კავსაძე თამაშობს. დუმბაძის ნაწარმოებებზე გადაღებულ ფილმში მონაწილეობენ დამწყები ქართველი მსახიობებიც. სცენები ძირითადად გერმანიაშია გადაღებული, რამდენიმე ეპიზოდი კი საქართველოში. ღმერთისთვის შეუძლებელი არაფერი არ არსებობს. სინათლე და სიბნელე ერთად? ო მამოს როლი ვითამაშე, გასაკვირული რთული როლი შევასრულე ძალიან, მაგრამ თავიდან ვერ მოდიოდი აზრიდას გიორგის დავალაპარაკე ამასთან დაკავშირებით, ეს პირდაპირ დათანხმდი კი ვითამაშე. თავიდან იყო რაღაც გაუკვირობა იმ კულტურის და ჩვენი კულტურის შეთან შეცვლას, მაგრამ საბოლოო ჯამში მოეშნენ, დაწნადნენ და ყველაფერი გამოუვიდეთ. კონსერვატორიის ამ დარბაზში ლევან ბაშარულს თითქმის 6 წელი არ დაუკროს. ის წლებია გერმანიაში მოღვაწეობს და ფილმებისთვის მუსიკას ქმნის. ქართული ფილმისთვის მუსიკა პირველად დაწერა. მუსიკოსი ამბობს, რომ პროექტზე მუშაობას განსაკუთრებული პასუხისმგებლობით მოეკიდა. მუსიკა უნდა მორგებოდა როგორც ქართულ მსახიობებს და საქართველოს გადაღებულ სცენებს, ასევე უნდა მორგებოდა გერმანიაში გადაღებულ სცენებს და გერმანელ მსახიობებს. და ზუსტად ეს იყო ჩვენი ამოცანა, ჩვენი მიზანი. ეს არის ჩემი პირველი ქართული ფილმი, რისთვისაც მუსიკა შექმნა და აქედან გამომდინარე პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, უფრო დიდი იყო იმ ფილმებისგან განსხვავებით, რისთვისაც მიწევდა თქვა იგივე ინტერნაციონალური მუსიკის გაკეთება. ისტორიები, რომლებიც ხდებოდა საქართველოში და რომელსაც ქართველი მწერალი თავის ნაწარმოებებში აერთიანებდა, უკვე ნახეს და შეაფასეს გერმანიაში. თბილისში კი საპრემიერო ჩვენება დღეს კინოთეატრ რუსთაველში შედგება. ამის შემდეგ კი ფილმს ყველაფერი ადამიანებზე საერთაშორისო ფესტივალებზე იხილავენ.